Месамე принципи пятидан аа არის, რომ პროდუქტი უნდა შეეფერებოდეს კლიენტის საჭიროებას. შეხედეთ, პროდუქტი უნდა შეეფერებოდეს კლიენტის საჭიროებას. ესე იგი, ადამიანი თუ მოვიდა მაღაზიაში და უნდა სამწადე და თქვენ გააკეთხორცი, მაგრამ არა გააკეთ სამწადე, ეს არის პროდუქტის აცდენა. ანუ თქვენი პროდუქტი რაც თქვენ გაქვთ და ამ კლიენტს რაც სჭირდება, აცდა ერთმანეთს, საჭიროება და პროდუქტი, ხო? მეორე მაგალითი არის რომ მოვიდა ადამიანი და უნდა სესრის აღება დიდი მოცულობით, რაღაცა საქმისთვის იქნება თუ პირადი ბიზნესისთვის და თქვენ შეგიძლიათ მისცეთ გაცილებით უფრო მცირე მოცულობის ესხი. აქაცაცაც და ასე ვთქვათ საჭიროება და მიწოდება, ხო? ტრენინგზე მოდის ხალხი პერიოდულად, დღეს მქონდა ასეთი საუბარი, რომ ადამიანს ხომ ახალ მოლოდინი აქვს ჩვენი ტრენინგისგან, რასაც ვერ მიიღებს ჩვენ ტრენინგზე და მე შევეცადე რომ ამეხსნა ამ ადამიანისთვის რომ ეს არ არის მისთვის, ასე ვთქვათ, არ შეეფერება. миссажiroebas, kho? zalyam nishnalovaniya da pela gamqidval maunda gaiazros, ro tu tven miadeki situatsiyas, protsa produkty atsdeniliya kliyentis satchiroebas, moglet es ar ari siituatsiya, sadats gaqidva unda gavaqrzelot da tven vamobdro ar gaqidvat's aris zarmatebulye shedegi. Gaxsot pirveli printsipi igoro, tven vekhmarebit клиенц гадаццветелების მიღებაში. მათ შორის გადაцвеतेला, რომ ეს არ არის მისთვის სწორი პროდუქტი, არის წარმატებული გადაцвеतेला. ყველაფერית, რაც თქვენ არ იყიდეთ და არ გჭირდებოდათ, არის წარმატებული გადაцвеतेला, ხო? Эхла, როგორ უნდა დაводगिनოთ პროდუქტის შესატყვისობა, ხო? პირველი თქვენი პროდუქტი უნდა ვიცოდეთ. არაფრით არ შეიძლება. არც ერთი გაყიდვების სისტემა არ მუშაობს, თუ თქვენ არ იცით თქვენი პროდუქტი, იმიტომ რომ თუ პროდუქტი არიცით, შესათწოხებას ანუ ვერ შესათწოხებას დაადგენთ და ვერც აცდენას, ხო? მეორე საკითხი არის, თუ თქვენი პროდუქტი იცით, თქვენი თვალით და არა და საჭიროა კლიენტის თვალით შეხედვა. ანუ ამ ადამიანს რამდენად გამოადგება ეს პროდუქტი, ხო? აი ძალიან ხშირად კარგი გამყიდველი თუნდაც მაღაზიაში გეკითხება რა აცებს რომ აბასად შორს მიგაგვთ თუ ეს ანუ გაუძლებს პროდუქტი თქო ტრანსპორტირებას თუ არა ხო რა ჯურჭლით მიგაგვდა ასე შემდეგ ასე შემდეგ მოკლედ წესით დამკვეთი, გამყიდველი უნდა დაინტერესდეს დამკვეთის თვალით, რომ შეხედოს რეალობას და ეს დაეხმარება, რომ მიხვდეს პროდუქტი რამდენად შესაფერისია თუ არ არის შესაფერისი და ძალიან ბევრჯერ გვიყიდია პროდუქტი, რომელიც არ შეიძლება მომება ჩვენ საჭიროებას და გამყიდველი სულ არ დარდობს, იმიტომ რომ რა ვიცი, ამბობს რომ მოვიდა ადამიანი, აი ეს ხორცი მომეცი თქვა, მივეცი და წავიდა, ხო? მაგრამ ის რო დაინტერესებულიყო თქვენ რა კერძის გასაკეთებლად გინდათ, ეს ხორცი უкетეს იქნებოთა, ხო? რა პროდუქტის შეფუთათ ყიდულობს ადამიანი მასალას, უნდა დაინტერესდეს. რა მიზნების მიღწევა უნდა ტრეინინგის შედეგად? როგორი სახის დასვენება წარმოიდგენთ ადამიანს, რომელიც თვლის, რომ ფიზიკურად დაისვენოს, ესე იგი, stresული გარემოდან და ჩვენ კიდე გვაქვს ასტუმრო, სადაც კლუბებია და ღამის კლუბები და მოკლედ ღამის ცხოვრება ჯგებს, ხო? ფაქტია, რომ ეს არ არის ის ასტუმრო, რომელიც ამ ადამიანს ჭირდება, ხო? ესე იგი, ერთი რო პროდუქტი უნდა ვიცოთ და მეორე რო კლიენტის თვალ უნდა შევხედოთ ამ ამბავს და მესამე არის რომ альтернативები უნდა გავიაზროთ ისევ კლიენტის თვალს თუ უნდა გავიაზროთ ალტერნატივები და თუ გვერდით პროდუქტი არის გაცილებით უფრო ხელსაყრელი მაგალითად თუ თქვენ შეგიძლიათ უთხრათ ადამიანს რომ ვთქვა სეზონზე აგვისტო ივლის აგვისტოში ჩვენი სასტანო ძალიან დატვირთულია მაგრამ მობრძანდით აპრილში ან ოქტომბერში და სიწნარე და სიმშვიდე ეს არის უკეთესი ალტერნატივი შეთავაზება და მოკლედ ითולה რომ ძალიან კარგ ტონად ითולה გაყიდვებში Kam მივდივართ ხანდახარო შეიძლება სხვა ალტერნატივა, აი ჩვენ ვატარებთ ტレーニングებს ყვალს კონკურენტები, რომლებიც ასევე კარგ ტレーニングებს ატარებენ და სულ გვაქვს ყოველდღურად გვაქვს შეთქო, როდესაც ადამიანს ვეუბნებით რომ აი ეგ ტレーニングი ჯობია, რომ იქ გაიაროთ სხვა კომპანიაში და რეკომენდაციასაც უწევ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ თუ ხითს ვაშენებთ, თუ ნობის ურთიერთობას ვაშენებთ, მაშინ სხვა სრვის ალტერნატივის შეთავაზებაც არ არის. პრობლემა, ხო? და კიდევ ერთი, პროდუქტს მისი ფასისგან და შეფუთვისგან, მიწოდებისგან განასხვავებენ, ხოლმე, რომ არაჩვეულებრივი პროდუქტი მაქვს უბრალოდ გამיתავდა, მოგhled არ არის ესე. მიწოდების სტილი, შეფუთვა და ფასიც არის პროდუქტის ნაწილი. ანუ ამ ყველა ფერმა უნდა დააკმაყოფილოს ადამიანი, ხო? თქვენ თუ კარგი სასტუმრო გაქვთ, არა, მილიონი ღირს, ესე იგი არ გამოდგება, არ შეეფერება კლიენტის საჭიროებას, ხო? თქვენ თუ კარგი სასტუმრო გაქვთ, არა, ნომრები არ არის თავისუფალი, ეს არ შეეფერება კლიენტის საჭიროებას, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ და მიხვდეთ რომ მარტო პროდუქტი, ნ товарი დაუშვოთ ხორცია თუ დასვენება თუ ა ცოდნა ტレーニングის სახით არ არის ერთადერთი გადამწყვეტლების მისაღები არამეთ შეფუთვა მიწოდება და ფასიც არის ამისი ნაწილი და коллазем товарид даскну на ампроцесში ампринципში ჩვენ расац амболтარიро ту თქვენ михтитеро продукти арშეефереба клиенც საჭიროებას ეს უნდა утхрат клиенცა ар უნდა гавიდოთ знелия г윈да гეგме შეслуება г윈да радчелем მეტი гаიიიდოს гוויყварс ჩვენი პროდუქტი ჩვენი კომპანია მაგრამ давазаралებთ клиенთან ურთიერთობას და ძალიან бევრი ქართული კომპანია სწორედ ასე იქცევა აзаралებს კლიენტებთან გრძელოდიან ურთიერთობას და მერე უკვე ეს ეიგი ბიზნესი რომ არ მიზდით კარგად და უმცირდება დროთა განმავლობაში და არ არის ისეთი ზრდა როგორიც უნდათ, ეს იმიტომ, რომ შესაძ ძალიან უნდათ გაყიდვა შეუფერებელი პროდუქტები გაყიდეს და განაწვენეს კლიენტები და ეს განაწვენებული განაწვენებული კლიენტები ასე ვთქვათ არ დარჩებიან ვაlschი ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პრინციპი एरो პროდუქტი ხოლმე იმ შემთხვევაში უნდა გაყიდო თუ შეესატყვისება შეეფერება კლიენტის საჭიროებას, თავის შეფუთვით მიწოდებით ფასით და ყველა პარამეტრებით.